საპარლამენტო არჩევნების თარიღი მომავალ კვირაში გამოცხადდება. საარჩევნო კოდექსის მიხედვით საპარლამენტო არჩევნების თარიღი კენჭისხრამდე 60 დღით ადრე უნდა გამოცხადდეს. შესაბამისად, თუ თარიღი მომავალ კვირას გამოცხადდება, კენჭისხრა 1 ოქტომბრიდან 7 ოქტომბრამდე პერიოდში ჩატარდება. კანონმდებლობითვე საპარლამენტო არჩევნები ოქტომბერში უნდა გაიმართოს. სტიქიით დაზარალებულებზე კომპენსაციების გაცემამდე მთავრობა საჭიროებების შესახებ კახელი გლეხების გამოკითხვას იწყებს. გამოკითხვის აუცილებლობაზე დღეს თელავის რაიონის სოფელ წინანდალში შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა ისაუბრა. მისი თქმით, პრეზიდენტისა და პრემიერის დავალებაა, რომ თითოეული ოჯახის გაჭიროება და საჭიროება იყოს ცნობილი და სწორედ ამას ემსახურება კითხვარი, რომელსაც მოხალისეები თითოეულ ოჯახში შეიტანენ. ჭიაბერაშვილმა აღნიშნა, რომ შიფერი დახურვა და ვენახის შეწამბლა მხოლოდ დასაწყისია და გლეხების დახმარება უნდა გაგრძელდეს, რის საშუალებასაც მთავრობას მათი გასაჭირის უკეთ გაცნობა მისცემს. 1000 ლარი და ვისაც 50%-ამდე 500-ში და განსაკუთრებით ყველა იმ და აი ამ კითხვარმა, რომელიც მე ხელში მიჭირავს და რომლითაც თქვენ აი ამ დაზარალებულ 28000 ოჯახში, რაც მთელ კახეთშია, თქვენ კარდაკარ შეხვალთ კიდევ ერთხელ. თქვენ უნდა აღწეროთ ყველა საჭიროება და ეს საჭირო იქნება იმისათვის, რომ სახელმწიფო ბატონმა ლევან ბეჟაშვილმა, რომელიც კახეთის აღდგენის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელობს, ბატონმა გიორგი ღვინიაშვილმა, რომელიც მხარის გუბერნატორია, და მთლიანად მთავრობამ, ჩვენ დავალებული გვაქვს პრეზიდენტისაგან, დავალებული გვაქვს პრემიერისაგან, რომ ვიცოდეთ თითეული ოჯახის გაჭირვება, ვიცოდეთ რა სჭირდება თითეულ მათგანს და სწორედ ამას ემსახურება ეს კითხვარი, რათა უკეთესად დავგეგმოთ ის პროგრამები, რასაც გეგმავთ. კახეთი უკვე ხედავს და მთელი საქართველოც ხედავს იმას, თუ რასაკეთებს დღეს სახელმწიფო, რისი თავია ქართულ სახელმწიფოს, რომელიც შეიძლება 10 წლის წინ ეს მომხდარიყო, ბუნებრივია, ამას სახელმწიფო ვერ შეძლებდა.